ამ ძალიან ისეთი რთული დატვირთული დღის შემდეგ რომ ხართ ჩემი გადაცემის სტუმარი და იღებთ მონაწილეობას და ბუნებრივია დღეს საუბარს დავიწყებ ბოლო ამბით, რაზეც მისალმებაც მქონდა, მაგრამ ვიდრე ოთარ ფარცხალაძის ფაქტორზე და ბევრ სხვა დეტალზე ვისაუბრებთ, მე მაინც მინდა გკითხოთ მართალია მოცემულობა იუსტიციის სამინისტროს განცხადებამ შეცვალა, მაგრამ ძალაში რჩება ეს გადაწყვეტილება ეროვნული ბანკის, ხო? რა რისკებს ხედავთ თუ არა ამ გადაწყვეტილების უკან და ვგულისხმობ ფინანსური ინსტიტუტების რისკის ქვეშ დადგომის ან დარტყმის ქვეშ დადგომის მიმართულებით ან საბაკოს სექტორის, როდესაც საქართველოს ფინანსურ სანქციებს ზოგადად არის მიერთებული და სხვა შორის არაერთხელ შეაქეს საქართველოს ამ სანქციების კარგი დაცვისთვის. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. საინტერესო რა იყო? მთელი დღის განმავლობაში ოპოზიცია ამტკიცებდა, რომ თითქოს ეს რეგულაცია კონკრეტულად ოთარ ფარცხალაძის გამო შეიტანა ბრძანებაში ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა და საბოლოო ჯამში საინტერესო რამე გამოვიდა, რომ ხვალიდან რეალურად ეს რეგულაცია ოთარ ფარცხალაძეს საერთოდ ვეღარ გავრცელდება, გამომდინარე იქიდან, რომ ის კარგავს დღეიდან უბრალოდ კარგავს უკვე საქართველოს მოქალაქეობას, თუმცა ძალაში დარჩა ძალიან მნიშვნელოვანი რეგულაცია, რომელიც იცავს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს. პრინციპში სწორედ ფარცხალაძეზე არ გავრცელდება დღეიდან, ეს კიდევ ერთხელ უნდა ითქვას, მაგრამ ეს რეგულაცია იცავს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს და ნებისმიერ ქართულ კომპანიას. იცავს კონსტიტუციის წინააღმდეგ მისი უფლებების დარღვევისგან. ჩვენ გვაქვს მოქმედი კონსტიტუცია და ამ კონსტიტუციაში არის შედებული ორი ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი. ეს არის საკუთრების ძირითადი უფლება და ეს არის უდანაშაულობის პრეზუმპცია. ძველი რეგულაციებით, რაც მანამდე მოქმედებდა, საქართველოს მოქალაქისთვის ირღვეოდა როგორც ერთი, ასევე მეორე უფლება. და ახალი რეგულაციით უკვე უზრუნველყოფილია ის, რომ საქართველოს მოქალაქის მიმართ არც ერთი და არც მეორე უფლება არ იქნება დარღვეული და ადამიანის უფლებები იქნება განუხრელად დაცული. ჩვენობის ძალიან საინტერესო სურათი დაალაგდა ერთდღიანი რაღაცა ქარიშხალი ჭიქაში შექმნეს, ოპოზიციამ ეს ყველაფერი გააკეთა, რაღაცა სამი მიასედით შეიცვალა ლარის კურსი თუ რამდენიც იყო, ესეც რა თქმა უნდა დასტაბილურდება, მეც ვერაფერს მიაღწიეს. მათი მიზანი ყოველ ჯერზე არის რაღაცნაირად დააზიანონ ქვეყანა, დააზიანონ სახელმწიფო, თუმცა ერთდღიანი შედეგები აქვთ ხოლმე მაქსიმუმ და დღევანდელი ასე ვთქვათ მოცემულობაც ამის კიდევ ერთი გამოვლენაა. თუმცა ბატონო ირაკლი, თქვენი ოპონენტები თქვენ გდებენ ბრალს იმაში, რომ სახელმწიფოს შეიძლება ზიანი მიადგეს ამით, მისი იმიჯი დაზარალდეს, პარტნიორებთან ურთიერთობაში გაჩნდეს პრობლემები. ანუ ელოდებით პირველ კითხვას რომ დაუბრუნდე და მე უკვე გავშალოთ თემა, ამ ფინანსური ინსტიტუტების მიმართ რაიმე საფრთხე თუ შეიძლება მათ შეექმნათ, ან რა რეაქციას ელოდებით პარტნიორებისგან? ნახეთ, პრაქტიკულად საბოლოოდ რა სურათი დაალაგდა. რომ რეალურად ისე გამოდის, რომ ხვალიდან სანქციების რეჟიმი აბსოლუტურად ყველაზე გავრცელდება, ვინც არის სიაში შეყვანილი. ეს არის პრაქტიკული საქართველოს მოქალაქე აღარ რჩება ამ სიებში, შესაბამისად ყველაზე გავრცელდება, მაგრამ რა თქმა უნდა ეს პრინციპი თავისთავად უნდა იყოს დაცული, რომ საქართველოს მოქალაქე არ შეიძლება გაიყვანოს შენ კონსტიტუციური ჩარჩოს მიღმა. ადამიანის უფლებების ჩარჩოს მიღმა, ეს ყოველდღე დაუშვებელია. აქედან გამომდინარე შედეგი მივიღა ძალიან საინტერესო. ერთი მხრივ მოქალაქის უფლებები არის თავიდან ბოლომდე დაცული და მეორე მხრივ პრაქტიკაში ისე გამოვიდა, რომ სრულად ვრცელდება სანქციების რეჟიმი აბსოლუტურად ყველაზე, ვინც არის სანქციების სიაში შეყვანილი და დასავლელი პარტნიორების მიერ. კიდევ ერთხელ რომ დავაზუსტო და ამ თემას მორჩები მექანიზმად სანქციების გვერდის ავლის. პარტნიორების მხრიდან, აი ამ მოლოდინს გეკითხებით, ამის არავით არის საფუძველი არ არსებობს. რა თქმა უნდა, ყველა პარტნიორმა უნდა გაიგოს ის, რომ ჩვენ ვითხოვთ ჩვენი მოქალაქეების მიმართ კონსტიტუციური პრინციპების დაცვას და რეალიზებას. ეს რა თქმა უნდა, ყველა პარტნიორმა უნდა გაიგოს, არ შეიძლება ჩვენ რაღაცა ნაბიჯი გადავდგათ ჩვენი მოქალაქეების საკუთრების უფლების შეზღუდვის ხარჯზე და უდანაშაულობის პრეზუმპციის დარღვევის ხარჯზე. რა თქმა უნდა, არასწორი იქნება. ამიტომ მე მგონია, რომ ყველა პარტნიორი გაიგებს ამ ყველაფერს. კარგით, ბატონო ირაკლი, რაც შეეხება თქვენს განცხადებას, დღეს პრეზიდენტმა ღია მუქარაც კი უწოდა თქვენს განცხადებას ეროვნული ბანკის ამ სანქციების მიმართ, როდესაც თქვენ თქვით და თქვით ზუსტად ეს, რომ უდანაშაულობის პრეზუმპციის პრინციპს ეწინააღმდეგება და მეორე დღეს ბანკმა შეცვალა გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ჩვენ მანამდე ვიხილეთ ეროვნული ბანკის განცხადება, რომელიც ამბობდა, რომ სანქციებს უერთდება სრულად და მათ შორის ფარცხალაძის ანგარიშებიც გაიყინებოდა. და თქვენი ოპონენტები პრეზიდენტი თვლიან, რომ ეს იყო გარკვეული ზეწოლა თქვენი მხრიდან დამოუკიდებელ ინსტიტუტზე. იყო თუ არა რამე გავლენა თქვენი განცხადების შემდეგ ეროვნული ბანკის განცხადებაზე?
ეს საინტერესო განცხადება იყო, მე გაგრძელება რაც მოყვა ის არანაკლებ საინტერესო ზეწოლა ყოფილა, როდესაც სამართლებრივად აფასებ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებას, ეს ყოფილა ზეწოლა. და როცა ზუსტად იგივეს ამბობს მე მორიგოს ეროვნული ბანკი. ხო, და მაგრამ ნახეთ სამართლებრივად აფასებ და ვიღაცამ გადაიასრა სამართლებრივად ეროვნულმა ბანკმა ამ შემთხვევაში და ეს ყოფილა ზეწოლა. და 2 წუთში პრეზიდენტი აგზელებს თავის სიტყვას და ითხოვს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებისგან გადადგომას. და ეს არ არის ზეწოლა. ხო სასაცილოა ხა ეს არაკომპეტენტურობაც არის. ასე ვიტყოდი, ვიღაცამ დაუწერა თუ თვითონ დაწერა ეს ტექსტი, ეს ხო არაკომპეტენტურობა, რა მნიშვნელობა აქვს თვითონ წაიგეთ. ანუ თქვენ პრეზიდენტის განცხადება ზეწოლა დაღიქვით, როდესაც მან თქვა რომ უნდა გადადგოს. მარტივად არის საქმე, ანუ სამართლებრივი შეფასება ეროვნული ბანკის გადაწყვეტილების ყოფილა ზეწოლა, ეს ხო აბსურდია, რანაირად არის ზეწოლა. სამართლებრივად აფასებ, ნებისმიერი მთავრობის აქტი შეგიძლია შეაფასოს სამართლებრივად პარლამენტის აქტი და ეროვნული ბანკის და აუდიტორის და ყველასი. ეს რანაირად არის ზეწოლა და 2 წუთში გამოდის და თვითონ ეუბნება მოვალეობის შემსრულებას, პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებას ეროვნული ბანკის. გადადექიო და ეს არ არის ზეწოლა. აქ ამოღირავებულია ხო აბსოლუტურად და ყველაფერი. სასაცილოა, იმიტომ რომ გადაწყვეტილება შეცვალა ეროვნულმა ბანკმა და არ მხოლოდ შეფასება. მე რო ვამბობ, რომ სამართლებრივად ეს 100-ია და ეს თუ ვიღაცამ გადაიასრა, რატო არის ეს აპრიორი ზეწოლა? კაი, ვიღაც შეიძლება იჭი კონდეს დაუშვათ, მაგრამ როგორ შეიძლება ეს აპრიორი ზეწოლა ჩათოლო? და რაღაცა იქ სიტყვები გამოიყენა უღირსი ქმედება თუ რაღაც ასეთი თქვა. თავისკენ მოიგითხოს ღირსების პრობლემები, ამას ვიტყვი ძალიან მკაფიოდ. რო არ ეთქვა მას ეს, არ შევიდოდი ამ პოლემიკაში, მაგრამ ღირსების პრობლემა სადაც არის, ძალიან კარგად ვიცით და ეს არის უბრალოდ იქ, სადაც ეს სიტყვები ჩვენი და პრეზიდენტის ურთიერთობა როდესაც გამოდის საქართველოს პრეზიდენტი და პირდაპირ ითხოვს მისი კომპეტენცია ეს არ არის. პირდაპირ ითხოვს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებისგან გადადგომას და ეროვნული ბანკის საბჭოდან გასვლას. ეს არის ზუსტად ზეწოლა. საზოგადოება ხო ხედავს ამ ყველაფერს. კარგი, და ფაქტი არის, რომ ამ წუთას მოცემულობა გვაქვს ესეთი, რომ პრეზიდენტი ოპოზიცია, სექტორის ნაწილი სამოქალაქო ითხოვენ პრეზიდენტის გადადგომას ეროვნული ბანკის, დატოვა ეროვნული საბჭოს წევრებმა, ხო, 3 წევრმა, იქ მრჩეველმა. აქეთ კომერციული ბანკები ამბობენ, რომ ისინი სანქციების ერთგული რჩებიან და ამ რეგულაციებს სავარაუდოდ არ დაემორჩილებიან. ანუ საბანკო სექტორში ფაქტია, რომ რაღაც რყევები თუ გაუგებრობები მოყვა ამ ამბავს. როგორ ხედავთ აქედან ამ წუთას ხომ მოცემულობა არის, რომ საბჭოს აკლია წევრები, კომერციული ბანკები სხვა პოზიციაზე არიან და ეროვნული ბანკმა მიიღო ეს ახალი გადაწყვეტილება, რომელიც ახალი რეგულაცია. ბანკებმა მე მგონია ძალიან სწორი, ხა საერთოდ ყველა არ წამიკითხავს, მაგრამ პრინციპულად ძალიან სწორი განცხადებები გააკეთეს, მათ თქვეს, რომ ისინი დაიცავენ სანქციების რეჟიმსაც, საქართველოს კანონმდებლობასაც და ეს იყო ძალიან სწორი პოზიცია, რაც დაიკავეს საბანკო სექტორის წარმომადგენლება, ბანკების წარმომადგენლება, ეს იყო ძალიან სწორი პოზიცია, ეს ერთი. ეს თემა მთლიანად მოიხსნა რეალურად, პრაქტიკულად ისე დაალაგდა სურათი, რომ მთლიანად თემა მოხსნილია. ანუ დაემორჩილებიან ამ ახალ რეგულაციას? ანუ პრაქტიკულად არც არაფერი შესულა, ხო? გამომდინარე იქიდან, რომ ოთარ ფარცხალაძესაც შეუწყდა მოქალაქეობა. აქედან გამომდინარე, ანუ პრაქტიკულად არაფერი შესულა. პერსპექტივაში ვიღაცას კიდე მტკიცებულების გარეშე რომ წაიყენოს ასეთი ბრალი და დაეგისროს სანქციები, რა თქმა უნდა, იქ ეს რეგულაცია უნდა მოქმედებდეს. არ შეიძლება მტკიცებულების გარეშე ვიღაცამ სისხლის სამართლებრივი წესი de facto თუნდაც დასაჯოს საქართველოს მოქალაქე. უბრალოდ არ შეიძლება და რა თქმა უნდა ეს რეგულაცია გავრცელდება ასეთ შემთხვევაში, უნდა გავრცელდეს ნებისმიერ მოქალაქეზე და ნებისმიერ ქართულ კომპანიაზე. რაც ხა პრეზიდენტის ბრიფინგს მე საღვიქვი როგორც რაღაცა მორიგი მცდელობა, რომ პრეზიდენტი წარმოაჩინონ ოპოზიციის ლიდერად ან ერთ-ერთ ლიდერად, ასე ჩანდა ეს პრესკონფერენციის ხონერად აბსოლუტურად გაუგებარი, დიდი რესურსი იქ არ არის, მაგრამ არ ვიცი ხა ვის თავში რა იხარშება, ეს მე ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ვიღაცამ აშკარად ეს დავალება გამოუშვა ამ შემთხვევაში, რომ წარმოჩენილიყო როგორც ოპოზიციის ლიდერი, ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი, თუმცა საზოგადოება ხო ხედავს ყველაფერს. და ერთ რამეს ვიტყოდი, რომ სალომე ზურაბიშვილი არის დიდი წინაპრების შთამომავალი. ძალიან დიდი წინაპრების შთამომავალი, რომლებიც იყვნენ დამოუკიდებლობის აღდგენის სათავეებთან თავის დროზე, ხო? ერთი საუკუნის წინ ისინი იყვნენ პირველი კონსტიტუციის სათავეებთან ეს ადამიანები და მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ადამიანები არ ვიცი ეს გამოთქმა რომ გამოიყენოთ საფლავში ტრიალებენ ალბათ
რომ ერთი საუკუნის თავზე მათი შთამომავალი, რომელიც ასევე უნდა ყოფილიყო სახელმწიფო ინტერესების სადარაჯოზე, ჩვენი სუვერენიტეტის სადარაჯოზე პირდაპირ უპირისპირდება სახელმწიფო სუვერენიტეტის არსს, იდეას, მათ შორის კონსტიტუციის ფეხქვეშ გათვლით. ადამიანი გამოდის და პირდაპირ ამბობს, რომ გააგრძელებს კონსტიტუციის უხეშ დარღვევას. ეს რო გაიგოს ნიკო ნიკოლაძე. გასაგებია ხო, რასთანაც გვაქვს საქმე. თუმცა ბატონო ირაკლი, რადგან პრეზიდენტზე გადავედით, მაშინ ამ თემაზე გკითხავ და დაუბრუნდები ოთარ ფარცხაძეს, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ კონსტიტუციას არ ღვევსო. კონსტიტუციაში ასევე წერია, რომ ყველაფერი უნდა გააკეთოს, ნუ ჩემი სიტყვებით რო ვთქვა, ხო, ამ ევროპული გზისთვის. ანუ ის ამბობს, რომ ამ შეხვედრებს მართავს იმისთვის, რომ ქვეყანას ევროპულ გზაზე რაღაც ხელი შეუწყოს და ამით ამ ლიდერებთან შეხვედრით თავისი წვლილი შეიტანოს ამ ყველაფერში. თქვენ კი თქვით მთავარი განმარტება, როდესაც ამ იმპიჩმენტზე იყო საუბარი და ვთქვათ კონსტიტუციის დარღვევაზე, რომ მისი განცხადება მოყავდათ, მაგალითად, როდესაც მან თქვა, რომ საქართველო არ იმსახურებდა სტატუს პირველ ჯერზე. მაგრამ ფიქრობთ, აი, ესე წარმოგიდგენიათ, რომ ის დადის შეხვედრებზე და ამბობს, რომ ქვეყანას არ მისცეთ სტატუსი, ანუ ასე გრძელდება მისი შეხვედრების შინაარსი, როდესაც იგივე ბორელი, იგივე ყველა ლიდერი პირიქით განცხადებებს აკეთებს, რომ სალომე ზურაბიშვილიც ძალიან მნიშვნელოვან წვლილს შეაქვს მას ამ სტატუსის მიღების პროცესში. კი, სამართლებრივ ხარისსაც შევეხები და მე კი ბატონო, ხო სამართლებრივ კონსტიტუციასაც შევეხები. ნუ კონსტიტუცია როცა იწერებოდა 2017 წელს, საკმაოდ ჭკვიანი ხალხი მუშაობდა ამ დოკუმენტზე და ყველა სიტყვა იყო გააზრებული. ყველა სიტყვა, წერტუმძიმეც კი იყო გააზრებული. და 78 მუხშიც შეგნებულად ჩაიწერა სიტყვები თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში. გააკეთონ ყველაფერი, ჩვეულებრივი სიტყვით, ანუ ეს არსებითაც ცვლის ძალიანად 78 მუხლის შინაარსს, იმიტომ რომ 78 მუხლით კომპეტენცია, დამატებით უფლებამოსილება კი არ არის დადგენილი. წერია, რომ რაც აქვს კომპეტენციები პრეზიდენტს, იმის ფარგლებში უნდა გააკეთოს ყველაფერი, მაგრამ პრეზიდენტს რა კომპეტენცია აქვს, ეს წერია სხვა მუხში, 52 მუხში. და 52 მუხში წერია, რომ მას მხოლოდ საქართველოს მთავრობის თანხმობით შეუძლია წარმომადგენლობით უფლებამოსილების განხორციელება, მოლაპარაკებების წარმოება და ასე შემდეგ. ამიტომ ვინც კითხულობს კონსტიტუციას, ძალიან ნათლად წერია იქ ყველაფერი. ანუ 78 მუხლი არავითარ შემთხვევაში არ ანიჭებს საქართველოს პრეზიდენტს მთავრობის თანხმობის გარეშე ამ კომპეტენციის განხორციელების საშუალებას. ის წერია თავიანთი უფლებამოსილების და რაც შეეხება პოლიტიკურ ნაწილს, რის გამოც არ მიეცა მას უფლება. ხო, აი, რატომ არ მიეცა უფლება? მისი ეგრეთ წოდებული ნარატივი მთლიანად არის თანხმედრაში ოპოზიციის ეგრეთ წოდებულ ნარატივთან. ისინი რას ამბობენ? როდესაც ჩვენ ვიღაცასთან მიდიხარ და ეუბნები, რომ რას ამბობს ხო პარლამენტში, რა თქვა? ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად ასრულებს 12 პრიორიტეტს. ამას რომ ამბობდა მე თუ დააყოლე ის არ ვიცით, მაგრამ ამას თუ აყოლებს ევიდა რომ მაინც მიეცი. ეს ხო პირდაპირ არის აგიტაცია კანდიდატის სტატუსის წინააღმდეგ. ფიქრობთ რომ ამ შინაარსის განცხადებებით დადის მე ამ შეხვედრებში პარლამენტში გამოვიდა. ის მოატყუებს ეს ხო საჯაროა. პარლამენტში რომ მოვიდა, ეს ხო მაგიდაზე უდევს. იქ შტაინმაიერს რო შეხვდა და მიშელს რო შეხვდა, ეს ხო იმას მაგიდაზე უდევს. ჩვენ ხო ვიცით როგორ მზადდება ნებისმიერი პრეზიდენტის შეხვედრები. იმას მაგიდაზე უდევს და ხო ეკითხება. შენ რო გამოხვედი პარლამენტში და რო ახსენე რომ ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად ასრულებს მოთხოვნა, ეს მართალია თუ მოიტყუე იქ? ხო არ იტყვის რომ მოიტყუა. ხო არ აღიარებს რომ მოიტყუა. უნდა თქვას რომ მართალია. თუ მართალია რა თქინდათ კანდიდატის სტატუსი? არ გეკუთვნით მაშინ კანდიდატის სტატუსი. აი აქ რა შვება, რას ამბობს? გასაგებია რასაც ამბობს. ის როცა ამბობს რომ ხელისუფლება მხოლოდ ფორმალურად ასრულებს 12 პრიორიტეტს, ცხადია რომ იგულისხმება რომ ჩვენ არ გვეკუთვნის კანდიდატის სტატუსი. თუმცა მას ისიც უთქვამს რომ საქართველო იმსახურებს ვთქვათ სტატუსს და თან ბევრჯერ უთქვამს რომ მას ქონია სურვილი რომ ქართული ხალხი და ეს აბსურდები რაც პირდაპირ თანხმედრაში ამ ოპოზიციის ნარატივთან. ის აი მარტივად გავუსვით კითხვა. მარტივად საქართველო არის ყველაფერი თავის ყველა კომპონენტით, ხო? ეს არის სახელმწიფო სტრუქტურები, ეს არის ხალხი, ეს არის, ავიცი, ისტორია და ყველაფერი ერთად. ხელისუფლებაც, პრეზიდენტიც, პარლამენტიც. ხალხის განწყობა, დამოკიდებულება ევროკავშირში ინტეგრაციის, ყველაფერი ერთად. ხალხი, ხელისუფლება, ეს ორი ძირითადი კომპონენტი აქვს თავარი. რა თქმა უნდა, როდესაც ანიჭებენ კანდიდატის სტატუსს სახელმწიფოს, ამას ანიჭებენ ხალხსაც და ხელისუფლებასაც. ხელისუფლებას ხალხთან ერთად, ხალხს ხელისუფლებასთან ერთად. ეს ხო ყველასთვის ცხადია და ყველასთვის ცნობილია.
აქ რაღაცა რო ცდილობ შენ სხვანაირად დაალაგო რა ქვია ეს მესიჯები, რა თქმა უნდა ამას არავინ არ იყიდის. ყველა მიცის რომ თუ მიანიჭებ ქვეყანას კანდიდატის სტატუსს, ამით სარგებლობს ხელისუფლებას. ყველანაირი გაგებით სუბიექტურადაც მათ შორის. ხო ვის მიიყიდის ამას რომ ხალხს მიეციდა ხელისუფლებას არა. ნუ ეს აბსურდია და პირდაპირ ხო თანხმედრაში ეს აბსურდი იმ აბსურდთან, რასაც ლაბარაკობს რადიკალური ოპოზიცია. კარგი და ერთიც მინდა კითხოთ იმპიჩმენტზე და დავუბრუნდები ფარცხალაძეს. როდესაც ამაზე საუბრობთ, იგივე პარტნიორები, იგივე ბორელი როდესაც ჩამოსული იყო, მანაც თქვა ხო რომ ეს არ შეუწყობს ხელს იგივე ამ სტატუსისკენ მიმავალ გზაზე დეპოლარიზაციის ნაწილში. ანუ ამ შემთხვევაში როგორ ხედავთ ამ ურთიერთობის გაგრძელებას და მით უმეტეს მაშინ, აი რა მინდა იცით კითხოთ, თქვენ თქვით რომ არაფორმალური იქნება ეს იმპიჩმენტი. ანუ იცოდით თავიდანვე რომ ასიხმა ამას არ იქნებოდა, მაგრამ თავარი იყო დამტკიცებულიყო რომ თქვა კონსტიტუცია არღვია და სწორედ ამიტომ შეიტანეთ სასამართლოში. მაგრამ ფიქრობთ რომ თქვენს ხელში არის ამ პროცესების მართვის და შედეგის მიღების სადავეები და ვგულისხმობ რას? ჩვენ ვნახეთ რომ ნაციონალურმა მოძრაობამ უკვე თავის გუნდში არენდობიან და ფიქრობენ რომ შეიძლება ვიღაცამ ხმა მისცეს და გადაწყვეტილება მიიღეს რომ კენჭისყრას არ დაესწრონ. იქ ინჯიას გუნდი და ფრაქცია და დეპუტატები ვიცით რომ ხარს უჭერენ. ანუ რომ მოხდეს ისე რომ დადგა ეს კენჭისყრაზე და მოხდა პრეზიდენტის იმპიჩმენტი. ამის დაშვებას აკეთებს ქართული ოცნება და ხელისუფლება, თუ დარწმუნებული ხართ, რომ ეს ფორმალობად დარჩება. მე ამის პერსპექტივას ვერ ხედავ. ერთი მარტივი მიზეზის გამო სალომე ზურაბიშვილს თავიდანვე ჰქონდა გარანტიები. კონსტიტუცია სხვანაირად ის ვერ დაარღვევდა ასე უხეშად, ვერ გარისკავდა ელემენტარულად, ხო? მას ჭირდება ეს თანამდებობა კიდევ ერთ წლის განმავლობაში. მასაც ჭირდება და მის უფროსებსაც ჭირდებათ. ამიტომ ის ვერ გარისკავდა, რო არ ქონდეს გარანტიები. გარანტიები ვისგან აქვს? ეს არის რადიკალური ოპოზიცია. რადიკალური ოპოზიციის გარეშე შეგვიძლია იმპიჩმენტით გადაყენება, არ შეგვიძლია. ამიტომ რესურს ვერ ხედავ მე, რა თქმა უნდა, იმის რომ იქ ასიხმა. ანუ გამორიცხავთ რომელიღაც დეპუტატებმა ერთეული გადაწყვეტილება. მე მართლა ვერ ხედავ ამის ვერანაირ რესურსს, ჩვენ არც მუშაობთ ამაზე, ჩვენ მუშაობთ ერთ-ერთი საკუთარი ხმის მობილიზებაზე, მაგრამ თქვენგან დამოუკიდებლად ნუ არ ვიცი, მეორე რომ სინდისი არ აქვს არავით არის ამ რადიკალურ ოპოზიციას. ხო, ადამიანს უწოდებდნენ მოღალატეს რეზიდენტს, აგენტს, ხო? ეს ხო არ არის ის სტატუსი, რომელიც შეიძლება შეიცვალოს. ეს ხო არ არის შეცდომა, რომ რაღაცა შემეშალა, მაგრამ გამოსწორდი, ხო? მოღალატე არის და აგენტის სტატუსი, რომელიც არ იცვლება. და 2018 წელს ეს ადამიანები სალომე ზურაბიშვილს უწოდებდნენ მოღალატეს, კამპანია ქონდათ ამაზე აგებული, კლიპები ტრიალებდა, გახსოვთ ეს ყველაფერი, ხო? და დღეს, როდესაც ისინი იმპიჩმენტს ხარს არ უჭერენ, რა გამოდის, რომ ისინი შეგნებულად მოღალატეს აგენტს და რეზიდენტს ტოვებენ თანამდებობაზე, ამას აკეთებენ, თუ მაშინ მოატყუეს 3 მილიონი ამორჩეველი. ისინი თვლიან, რომ პრეზიდენტის სწორნაბიჯებს დგამს ამ ანუ მოუტყუებიათ 2018 წელს 3 მილიონი ამორჩეველი. ანუ მაშინ აღიარონ, რომ 2018 წელს ისინი უხეშად ატყუებდნენ 3 მილიონ ამორჩეველს. მე შეიძლება იმის აღიარებაც მოუწიოთ, რომ ჩვენ რო გვიწოდებენ იქ რაღაცა პრორუსულს და ამ შემდეგ აქაც ატყუებენ 3 მილიონ ამორჩეველს. ნუ უსინდისო ხალხია, ანუ არანაირი პრინციპი არ აქვს და ნუ ესეთი ადამიანებისგან რა თქმა უნდა სხვა ნაბიჯებს ვერ დაელოდები. კარგით და მე ისე მინდა დავუბრუნდე ოთარ ფარცხალაძის საკითხს. ბოდიში, აი სამოზორ დავუბრუნდები თვითონ რატომ არ სურდა თავრობას რომ წასულიყო სალომე ზურაბიშვილი მოლაპარაკებებზე. აქ ხო მარტო დაუშვათ რომ მას მართლა უნდა თეორიულად წარმოიდგინოთ რომ უნდა. და დადის და არ ამბობს რომ არ მისცეთ სტატუსი. კი, დაუშვათ უნდა რომ კანდიდატის სტატუსი მივიღოთ და ასე ლაპარაკობს. ხო დაუშვათ, გადავდოთ გვერდზე ყველაფერი. როდესაც მოლაპარაკებებზე საუბარი, ეს არ არის მხოლოდ სტრატეგიული საკითხი, ეს არის ტაქტიკური თემაც, ხო? ტაქტიკურად როგორ წაიყვან მოლაპარაკებს, ამის მიხედვით შეიძლება ჩვენ მიიღოს სტატუსი, ან შეიძლება ვერ მიიღოს სტატუსი. ხო, ტაქტიკის ამბავიც არის და სწორი ტექნიკის ამბავიც არის ეს ყველაფერი. თქვენ მაგალითად გახსოვთ 2019 წელს სალომე ზურაბიშვილის განცხადებები, რომლებმაც უმძიმესი პრობლემები შექმნა ერთ მეზობელთან, მეორე მეზობელთან, აზერბაიჯანს და თურქეთს გულისხმობ. გვაქვს ამდენი ხანია მეგობრული ურთიერთობები და გრძელდება, მადლობა ღმერთს, მაგრამ 2019 წელს მან გააკეთა უმძიმესი განცხადებები და ძლივს დაარეგულირა მაშინ მთავრობამ დიპლომატიური, ასე ვთქვათ, ეს ურთიერთობები ამ პრეზიდენტის განცხადებების გამო აზერბაიჯანთან, თურქეთთან. ხა ასეთი გამოცდილება რო აქვს მთავრობას. იქ ხო მისი გადასარასთავია, მთავრობის გადასაწყვეტია. კონსტიტუცია გეუბნება, რომ მთავრობის გადასაწყვეტია თვითონ წავა თუ პრეზიდენტს მიცემს თანხმობას. არა, გამოდის და უხეშად უნდა გააგრძელოს კონსტიტუციის დარღვევა. ერთი რო სტრატეგიული ხაზიც განსხვავებულია მისი.
ანუ ამტკიცებს, რომ მთავრობა არ ასრულებს 12 პრიორიტეტს და მთავრობის თანხმობა ჭირდება მაინც მიდის და ამას ლაბარაკობს უცხოელ პარტნიორებთან. და მეორე ტაქტიკურადაც ჩვენ არავითარი გარანტია არ აქვს, რომ სწორად წარმართავს ეს მოლაპარაკებებს და იგივე მძიმე რაღაცებს არ იტყვის, რაც თქვა თავის დროზე აზერბაიჯანთან და თურქეთთან დაკავშირებით. ეხლა უკან რო ვიყურებით, ეჭვი გვიშტება, რომ ადრე გვეგონა, რომ რაღაც შეცდომები მოვიდა და რაღაც იმის რა ქვია კომპეტენციის პრობლემა იყო. უკან რო ვიყურებით, ერთი თვის ინტერვალი დაახლოებით, რომ გააკეთა აზერბაიჯანთან და თურქეთთან დაკავშირებით ასეთი განცხადებები. უკვე ეჭვები შტება, რომ იქაც შეგნებულად ხო არ აკეთებდა ამ ყველაფერს. და ამიტომ აბსოლუტურად გასაგებია. შეგნებულად რის გამო. არის ეხლა ყავს მას პატრონები და იყვება მათ, ასე ვთქვათ, ინსტრუქციებს. მაშინაც არ არის გამორიცხული, არ მინდა სიღრმეში შევიდე, გამორიცხული არ არის, რომ მაშინაც იგივე საკეთებდა. იმიტომ რომ ესე გაუგებარი ერთითვის გამოტოვებით ჯერ ერთ მეზობელზე რო ამბობ რაღაც არასწორ ამეს და მეორე მეზობელზე, რა თქმა უნდა მინიმუმ გაუგებარია ეს ყველაფერი. ხო არ გამორიცხავ, რომ ისიც შეგნებულად იყო გაკეთებული. კარგით, პრეზიდენტზე დავასრულოთ საუბარი, იმიტომ რომ თქვენი პოზიცია გასაგებია. მინდა ისევ ფარცხალაძის თემას დაუბრუნდეთ. თქვენ წეღანას თქვით, რომ რომელიმე საქართველოს მოქალაქის მტკიცებულების გარეშე ასეთი რამ ელოდება და ცული იქნება ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებაზე რომ საუბრობდით, თუმცა მე მინდა გითხოთ, თქვენ თვლით, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა ინფორმაციის გადამოწმების გარეშე მიიღო სანქციასთან დაკავშირებით ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ეს კითხვა მუდმივად ისმის. ძალიან მძიმე ბრალდებებია ამ განცხადებაში, მაყურებელმა ციცის და აღარ მოუყვები. მოხსენებული ეს ქართველ რუს ოლიგარქად, FSB-ს აგენტად და თქვენ თქვით, რომ აი მტკიცებულების გარეშე აგენტის წოდებაც არ შეიძლება, თუმცა ქართულ პოლიტიკაში, ქართული ოცნების მხრიდან და ოპოზიციის მხრიდან ძალიან ხშირად გვესმის, აი დღესაც ვისმენთ აგენტო რუსო, სულ ესეთი ბრალდებები ისმის, მაგრამ ფიქრობთ, რომ აი თქვენ თქვით კიდეც, რომ რაღაც ეს ფურცელი ვიღაცამ შეუტანა შეიძლება სახელმწიფო დეპარტამენტში. ანუ ელოდებით, რომ რაიმე მტკიცებულებებს მიიღებს ქვეყანა, თუ მაშინ არაფერზე დაყრდნობით ამ გადაწყვეტილებას რატომ უნდა მიიღოს სახელმწიფო დეპარტამენტს? ანუ ეჭქვეშ აყენებთ პარტნიორის გადაწყვეტილებას? ნუ ჩვენ ვიცით, რომ აქ ბიუროკრატია დიდ როლს ასრულებს და ვიღაცას ბიუროკრატიის დონეზე შეიძლება ქონოდა სურვილი, რომ ասეთი ტექსტი მიეტანა სახელმწიფო დეპარტამენტთან. ჩვენ კონკრეტულად ოთარ ფარცხალაძეზე მაგალითად. ჩვენ გვაქვს უარყოფითი გამოცდილება ამ კუთხით, თავის დროზე გახსოვთ, რომ სანქცია ის არ იყო, მაგრამ სავიზორი შეზღუდვები დაუწეს და 4 მოსამართლეს ყოფილს და მოქმედ მოსამართლეებს და მაშინაც არავითარი მტკიცებულება არ იყო და პრაქტიკულად კელი დეგნანმა მაშინ აღიარა, რომ მტკიცებულები არ არსებობდა და აქეთ მოითხოვა ამ მტკიცებულების, ასე ვთქვათ, შესწავლა, მოგროვება და ასე შემდეგ. რაც არასწორი დამოკიდებულება. თქვა რომ ღია წყაროებში არსებობს ამის მტკიცებულება. გაზეთში რაღაცა წაიკითხეს და ეს როგორ შეიძლება იმიდან, რა ქვია, ასავალ-დასავალიდან, ალიადან ამოწერილი რაღაცა მოხდეს სახელმწიფო დეპარტამენტის პირობითად ალია და ასავალ-დასავალი მართლა პრესიდან ამოღებულია. კელი დეგნანმა თქვა, კაცო. კელი დეგნანმა თქვა, რომ ნუ ახლა რა ვიგი ტევე პირველი იყოს ამ მნიშვნელობა კიდე. არა, პირობითად მე არ ალია იყოს კიდე ტევე პირველი. ხო, ანუ ეს მან თქვა, რომ რაღაცა წაიკითხეს, რაღაცას მოусმინეს და ეს მოხდა სახელმწიფო ეს ხო აბსოლუტურად არასერიოზულია. ანუ ვინც ეს მიიტანა ბლინკენამდე, სახელმწიფო დეპარტამენტამდე, ის ხო არასერიოზულად მოექცა საკუთარ უფროსებს. ანუ ფარცხალაძის შემთხვევაში ფიქრობთ, რომ არასერიოზულია ეს ბრალდება? იქ თუ ასე მოხდა, აქ რატო არის გამორიცხული? ამიტომ ჩვენ ხო არაფერს არ ვამტკიცებთ. ჩვენ გვინდა მტკიცებულები. მტკიცებულები უნდა იყოს წარმოდგენილი. ნახოთ, დავულოდოთ რა მტკიცებულებებია საუბარი. იქ იყო არასერიოზული ჩანაწერები. იმაზე არ მაქვს საუბარი, რაც შეიძლება რაღაც გადამოწმებადი იყოს. როდესაც ჯერ ოლიგარქი ხა თანამედროვე გაგებით, რამდენიმე 100 მილიონი დოლარი უნდა ქონდეს, რომ ოლიგარქად ჩაითვალოს. ეს საგეთემა ეს. მე არ ვიცი ფარცხალაძის მილიონები რამდენია, მაგრამ ყოველთვის ვიცი დიდარი ადამიანია. მე მგონია რომ ეს უკვე ასე ვთქვათ აბსურდული ჩანაწერია. მეორე ოთარ ფარცხალაძის გავლენა ქართულ საზოგადოებას. პოლიტიკაც წერია, მაგრამ გავანებოთ ამასთან. გავლენა ქართულ საზოგადოებას. ну, რა ვიცი, ხა ეს საზოგადოებამ განსაჯოს, სად არის ოთარ მედია მაგნატია თუ რა ფორმი თუ საჯარო პერსონაა თუ რა არის. ანუ რა გავლენა აქვს ოთარ ფარცხალაძე? ანუ ერთგან რო არის ასეთი არასერიოზული ჩანაწერი მოცემული, რა გარანტია გვაქვს, რომ მეორე ჩანაწერიც FSB-ს აგენტობასთან დაკავშირებით არ არის ასეთივე არასერიოზული. ვინც ეს მიიტანა სახელმწიფო დეპარტამენტამდე, იმას უნდა მოგვითხოვოთ ჩვენ.
აბა დადოს მტკიცებულებები, სად არის მტკიცებულებები? ნუ იქ საუბარი იყო მოლაპარაკებები რუსეთში მისი მონაწილეობით ფრენებთან დაკავშირებითაც ასეთ მოსაზრებები გამოითქვა ოპოზიციის მხრიდან, რომ სწორედ ის მონაწილეობდა, მაგრამ მის რომ მტკიცებულებებს ითხოვთ, თუმცა პროკურატურა მაგალითად ისიც თქვა, რომ გამოძიება მიმდინარეობს სახელმწიფო საფრთხების სამსახურში მათ მიერ მოპოვებულ, მათ შორის უცხოეთის შესაბამისი კომპეტენტური ორგანოებიდან გამოთხოვილ მტკიცებულებებს მიეცემა შესაბამისი სამართლებრივი შეფასება. ანუ გადმოეცა რაიმე სახის მტკიცებულებები ქართულ მხარეს. მე არ მაქვს ეს ინფორმაცია. თუ გაქვთ ეს გასაგები რომ იმუწყებს არ არის რამეზე საქმეა, მე არ მაქვს ინფორმაცია, თუმცა იმედი მაქვს, რომ თუ არსებობს ასეთი მტკიცებულებები, გადმოეცემა ქართულ ძალოვან უწყებებს, ნუ სხვანაირად უბრალოდ არ იქნება სწორი. ეს არ იქნება სწორი დამოკიდებულება არა მარტო ქართული სახელმწიფოს მიმართ, ქართული საზოგადოების მიმართ. ნუ ქართულ საზოგადოებას როცა ეუბნები, რომ ვიღაც არის FSB-ს აგენტი, თან იქვე ეუბნები, რომ ამ ადამიანს აქვს გავლენები პოლიტიკაზე და საზოგადოებაზე, იქ უკვე აბსოლუტურად არასწორი დამოკიდებულება, როცა მტკიცებულებებს აღარ ასაჯოროებ და ამას უმალავ ქართულ საზოგადოებას. ან საერთოდ არაფერი არ უნდა თქვა, ან თუ ამას ეუბნები საზოგადოებას, მაშინ მტკიცებულებებიც უნდა მოაყოლა. ბევრი რამე ფუჭდებოდა თავის დროზე წინა ელჩის პირობებში, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ახალი ელჩის პირობებში ასეთი რაღაცები აღარ მოხდება. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ ყველაფრის. კარგი, დაბადნერღი, მტკიცებულებებზე, როდესაც საუბრობთ, ზუსტად მტკიცებულებებს ითხოვენ თქვენი ოპონენტები, როცა მათი მისამართით არის ხოლმე ბრალდებები. გულისხმობ აი სუსის გადატრიალების გეგმას. იმიტომ რომ თქვენ გისმენთ ეხლა და პირველად არ ვისმენ, ხო თქვენს კომენტარებს, სულ არის ამ მტკიცებულებაზე საუბარი, მაგრამ როგორც კი ოპოზიციამ ეს მოითხოვა, მტკიცებულებები ჯერ არ გვინახავს. ხო, და ჩდება ეჭვი, რომ რაღაცის გადასაფარად თქვა ოპოზიციამ, ზოგმა ჩათვალა, რომ მათზე შესატევა და ბევრი პოლიტიკური რაღაც მიზეზების და გამო მათ მოგონი უწოდეს სუსის ბრალდებებს. იმავე პრინციპით, როგორც ახლა თქვენ საუბრობთ, იმიტომ რომ მაშინ თქვენს რომ გვაჩვენეთ მტკიცებულება. რას პასუხობთ ამ შემთხვევაში თქვენს ოპონენტებს? მე ერთი გეტყვით რა განსხვავება ჯერ ოპოზიციის მიმართ წაღანებულ ბრალდებასა და ფარცხალაძის მიმართ წაღანებულ ბრალდებას შორის. განსხვავება არის პრინციპული. ფარცხალაძე შეეფარდა სანქცია. არ შეიძლება ადამიანს შეუფარდოს სანქცია, ისე რომ მტკიცებულება ამას გულისხმობთ მტკიცებულების გარეშე. ანუ ფაქტობრივად სისხლის სამართლებრივი არის თავისი არსით ეს საშელი და მტკიცებულება არ გასაჯაროვდა ეს არ შეიძლება. აქ მეორე მხარეს არის მიმდინარე გამოძიება და მიმდინარე გამოძიების პროცესში რა თქმა უნდა არის მტკიცებულების შენახვის ინტერესი იმისათვის რომ ანუ არსებობს ასეთი მტკიცებულებები რომელიც არ საჯაროვდება სუსის მიერ. მიმდინარე გამოძიების პროცესში ეს აბსოლუტურად არა მარტო დასაშვებია, ეს სწორია იმისათვის რომ გამოძიებას არ შეექმნას პრობლემა. განსხვავება პრინციპული ეს არის, რომ იქ უკვე სანქცია შეეფარდა უკვე რა ვიცი დასაჯეს კაცი ხო? დასაჯეს თან უმძიმესი ფორმით. სამოქალაქო ბრუნვიდან ადამიანის ამოღებაზე მძიმე სასჯელი არის ერთ დახვრეტა. და ასეთი სანქცია შეუფარდეს არავითარი მტკიცებულება. არ არის გასაჯაროებული. და მეორე მხარეს შენ არის მიმდინარე გამოძიება, არავის არ შეფარდებია სასჯელი და შემდეგ მიმდინარე გამოძიების პროცესში ის რომ მტკიცებულები არ საჯაროვდება, ეს არის ჩვეულებრივი მიღებული პრაქტიკა, მაგრამ ვერავითარ შემთხვევაში სუსი იმას ვერ გააკეთებს, რომ ვიღაცას შეუფარდოს სასჯელი და მტკიცებულება არ გაასაჯაროს, ეს ხო გამორიცხულია. ამიტომ აბსოლუტურად ანუ გველოდება წინ მტკიცებულებების გასაჯაროება, ასე გავიგოთ. საზოგადოების არ შეიძლება იყოს დაფარული ის ინფორმაცია, რომელიც ეხება ასეთ მძიმე დანაშაულს. ხო, ანუ ველოდებით რომ ეს გასაჯაროვდება, როგორც ვთქვით. მეც პირადად ველოდები, რომ ეს მტკიცებულებები გასაჯაროვდება, საქმე ეხება უმძიმეს პროვოკაციებს, რაც არის დაგეგმილი, ამაზე რა თქმა უნდა საზოგადოება მაქსიმალურად უნდა იყოს ინფორმირებული, როგორც კი ამის შესაძლებლობა იქნება სუს, რომ ეს ყველაფერი გაასაჯაროს, რა თქმა უნდა ყველაფერი უნდა გასაჯაროვდეს. დაბადნო ირაკლი, ერთია რომ ეს ოპოზიცია უარყოფ და საერთოდ სერიოზულად არ პასუხობდნენ მედიის კითხვებს, როდესაც ამ თემაზე საუბრობდით, მაგრამ ასევე გაავრცელა უკრაინის საგარეო საქმეთა სამინისტრომ განცხადება, რომელმაც კატეგორიულად უარყო რაიმე ფორმით ჩარევა ჩვენს შიდა საქმეებში. ანუ ამ მიმართულებით შესაძლოა ველოდოთ რაიმე მტკიცებულებებს კავშირს იგივე გია ლურთქიფანიძესთან, თუმცა როდესაც სხვა ქვეყანას ეხება, ანუ მეტი სიფრთხილეა ხოლმე, ხო, რაღაც პარტნიორთან და ფაქტია რომ მოყვა მათგან ძალიან ისეთი კაფიო განცხადება, რომ ისინი კატეგორიულად უარყოფენ ამას. ნუ სააკაშვილის მე ჩამესვია არაჟნის კონტეინერში და მე გამომიგზავნია საქართველოში. რა არჩარევაზეა საუბარი. ყველან ხო ვიცით ეს ყველაფერი როგორ მოხდა, პირდაპირ გია ლურთქიფანიძე იყო ჩართული ამ საქმეში, რომელიც დღემდე იგავებს ძალიან მაღალ თანამდებობას უკრაინის ხელისუფლებაში, რომელ არჩარევაზეა საუბარი. და ნუ ახლა ის მეორე ფრონტს რო ითხოვენ ჩვენგან ღია განცხადებებით, ეს კიდე ცალკე თემაა, მაგრამ ყოველ ფეხის ნაბიჯზე ვხედავთ სამწუხაროდ,
ასეთ ღია ჩარეებს, რაც ძალიან დასანანია. ჩვენ ვრჩებით კვლავ სამხრივი მეგობრობის რეჟიმში და ჩარეები იქით მხრიდან პროვოკაციული განცხადებები, მათ შორის მეორე ფრონტთან დანილოვი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ხალხმა ზებერათ ისწავლა, მაგრამ დანილოვი, ბოტოლიაკი და სხვაები, ხო, მათ შორის რადას დეპუტატები რა განცხადებებით გამოდიოდნენ ჩასვეს პირდაპირ არაჟნის კონტეინერში სააკაშვილი გამოგიგზავნეს საქართველოში რისთვის, ხო ვიცით რა იყო სცენარი. დღეს სააკაშვილი კიდევ ერთხელ აბარაგობდა რა არის მისი ოცნება. ეს არის რამენერად ვითარების არევა. დღეს ვაშაძე გამოდიოდა, რომელსაც ასევე შესანიშნავი კავშირები აქვს იქით და პირდაპირ იარაღის ხელშეაღებაზე ლაპარაკობდა. ანუ აქ ეხლა ერთია სუსის გამოძიება, მაგრამ ისედაც ხო იქ სუსის გამოძიებაში ჩვენთვის თავი დეტალი იყო თვითონ ფორმები, ძიმე ფორმები. საუბარი იყო ყველობაზე, აფეთქებებზე და ეს შემდეგ. კი, როდის აფეთქება, მთელი სცენარი იყო საქართველოს ამათ რო უნდათ რევოლუცია, ამას ხო არც მალავენ. ეს დამალული არც დღეს სულილება ამას არ მალავენ. არა, რევოლუცია დღეს პირდაპირ საუბრობდნენ ვაშაძე სააკაშვილი, პირდაპირ საუბრობდნენ რევოლუციაზე, მათ შორის იარაღის ხელშეაღებაზე. ანუ ამასია საუბარი პირდაპირ, ეს არც აქვს დამალული. პირდაპირ კანდიდატის სტატუსს აბავენ ამ ყოველთვის ეს პოლიტიკური განცხადებებია გამოძიება მაინც სხვა რამეა და იმიტომ ხო, ანუ ეს გაამყარა, ანუ რეალურად რაც ქონდა ინფორმაცია, ეს გაამყარა სუსის მიერ გავრცელებულმა ინფორმაციამ და კიდევ უფრო დაამძიმა იმით, რომ კონკრეტულ პროვოკაციებზე იყო საუბარი, რაც არის დაგეგმილი ამ ადამიანების მხრიდან. ჩვენ ხო ვიცით, რომ ესენი არიან ყველაფერზე წამსვლელები. ჯერ ასაკეთებდნენ, როცა ხელისუფლებაში იყვნენ, ესეც ვიცით და დღესაც რაზე არიან წამსვლელები, ეს ძალიან კარგად ვიცით. ნებისმიერ უგადრებელზე არიან წამსვლელი, კაც მოკლავენ ჩვეულებრივად. და ეს არის ერთ-ერთი ტექნოლოგია სამწუხაროდ რევოლუციების, რომელიც ხდება სხვადასხვა ქვეყანაში. დღესაც თქვი ჟურნალისტებთან ერთ-ერთი ქვეყანა იყო, არც მინდა რაღაც დეტალებში შესვლა, აპიარებდნენ ერთ-ერთ ახალგაზრდა სტუდენტს თუ არ ვცდები, თვეების განმავლობაში, ანუ ყველაზე პოპულარული ლიდერი გახდა პროტესტის და მაინც და მაინც პირველი მოკლეს ის სტუდენტი. რასაც მოყვა მერე აფეთქება და რევოლუცია. და ამ რევოლუციამ უბედურებამდე მიიყვანა ეს ქვეყანა საბოლოო ჯამში. ყველაფერზე წამსვლელები არიან, ნებისმიერ პროვოკაციაზე არიან წამსვლელები და ამაზე, რა თქმა უნდა, ინფორმაციის გაზიარება საზოგადოებისთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და მადლობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს ამისთვის. კარგი, და აი ამ ყველაფრის ასე ვთქვათ, ფონად ხო დაყვება სტატუსის მოლოდინი და ამას რატომ გულისხმობ? ვისაუბრეთ ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებაზე, აქაც გაჩნდა შეკითხვები, რომ ხუარი მოქმედებს ეს სტატუსის ნაწილზე, იქ პრეზიდენტთან ურთიერთობა და ეს იმპიჩმენტის საკითხი. ასევე რეკომენდაციების საკითხზე, რომელზეც თქვენ დეტალურად ისაუბრეთ და ამას გავყვები, მაგრამ პირველ რიგში მინდა ვთქვა დეპოლარიზაციის ნაწილში. აი ეს ყველა პროცესი, რაც ჩამოვთვალეთ და კიდევ უამრავი, ხო, და ესეთი მწვავე დაპირისპირება, ეს აგენტების ძახილი ერთმანეთის მოკლედ იმის მაგივრად რომ დეპოლარიზაციის ნიშნები გაჩნდეს და მეთანხმებით ალბათ რომ უფრო და უფრო იძაბება პოლიტიკური ველი თუ სფერო თუ რა ვიცი ჩვენს ქვეყანაში და უფრო მძიმდება განცხადებები. ეს ყველაფერი როგორ იქნება აღქმული პარტნიორების მხრიდან, აი ვიდრე სხვა რეკომენდაციებზე გადავიდეთ, რომ ამაზე უფრო დეტალურად მინდა გკითხოთ. დეპოლარიზაციის ნაწილი სად ვლინდება ამ პროცესებში? მე მგონია რომ პარტნიორებიც მეტი ყურადღებით უნდა მოეკიდონ ამ საქმეს და ეს ბოლო შემთხვევა არის ამის ძალიან კარგი მაგალითი. მტკიცებულების გარეშე სახელმწიფო დეპარტამენტის დოკუმენტში ჩაიდო ჩანაწერი ფარცხალაძესთან დაკავშირებით, ხო ყველამ წინასწარ ვიცოდით, ხო აბსოლუტურად ადვილი გასათვლელი იყო, რომ ეს ჩანაწერი იქნებოდა გამოყენებული ამ რადიკალური ოპოზიციის მიერ პოლარიზაციისთვის. ანუ რატო უნდა გააკეთოს ის რაღაცები? რომ ეს ასეა, ანუ იმიტომ რომ პოლარიზაცია არ გამოიწვიონ, თქვა სანქცია არ გამოიყენოს შეერთებულმა შტატებმა, ამას გულისხმობ პროფესორე და ეს რო დამიკონკრეტო. არა, კი, მაშინ დაადემტკიცებული. თუ არსებობს მტკიცებულები წარადგინა. მტკიცებულების გარეშე და პლუს არასერიოზული ჩანაწერებით, ხო, კიდევ ერთხელ გავიხსენებ რა, ფარცხალაძის გავლენა საზოგადოებას ხო სასაცილოა. სად აქვს ოთარფა ის არის კიდევ ერთხელ გავიმეორებ საჯარო პირიც კი არ არის საერთოდ არ ჩდება გამერებთან რა საზოგადოებაზე წერალია თუ ანუ საზოგადოებაზე გავლენა შეიძლება მოახდინოს ხო მაგრამ აი რუსეთთან კავშირებზე ხო არის თქვა დაეჭვები იგივე მოქალაქეობაზე საზოგადოებაზე გავლენა საზოგადოებაზე არა მეორე ნაწილზე ხო მე ერთი პასაჟი ავიღე სადაც თლიანად არასერიოზულია რაც შეხა ხო და ერთი ჩანაწერი რო ასეთი არასერიოზულია როგორ შეიძლება არ დავეჭვდეს სხვა ჩანაწერების არასერიოზულობასთან დაკავშირებით, ხო? აი ეს არის და როდესაც ასეთ ჩანაწერებით პოლარიზაციას ხელოვნურად აღვიებს რადიკალური ოპოზიცია, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აქ განსაკუთრებული ყურადღება უნდა გამოიჩინოს
პარტნიორმაც არ უნდა მისცეს რადიკალურ ოპოზიციას ახალი საბაბი რომ აქ პოლარიზაცია გააღვიოს და სამწუხაროდ სხვანაირი ფაქტები ფიქსირდება ხოლმე, რაც ძალიან სამწუხაროა. მეტი ყურადღება მართებთ, მე კიდევ ერთხელ გამიმერებ, მე მგონია რომ ესეც არის ერთგვარი კუდი წინა საელჩოს ხელმძღვანელობის, მე დიდი იმედი მაქვს რომ ახალი ელჩის პირობებში ასეთი რაღაცები აღარ მოხდება, მაგალითად ასეთი არასერიოზული ჩანაწერები არ გაჩნდება როგორც იყო მოსამართლებთან დაკავშირებით და დღეს ფარცხალაძესთან დაკავშირებით. დიდი იმედი მაქვს რომ როცა შეიცვლება აქედან ინფორმაციის წყარო საელჩოს ხელმძღვანელობა, მაშინვე შეიცვლება დამოკიდებულებაც მთლიანად სტრატეგიული პარტნიორის მხრიდან. თუმცა ფარცხალაძის საკითხს, რომელზეც ოპოზიცია ამბობს, რომ თქვა ქართული ოცნება ფარცხალაძის გადასარჩენ თუ რიგითი ფარცხალაძის გადასარჩენად რაღაც ესეთი ფრაზა იყო, ნუ ყველა მცდილობს რომ დაიცვასო. აი ესეთი დამოკიდებულება როგორ შეფასდება მათი მხრიდან, ვინც თავის მხრივ სანქციები დაუწეს ამას. მესმის რომ მტკიცებულებების გარეშე არის თქვენი პოზიცია. ფარცხალაძე როგორც ასეთი არაფერ შუაში არ იყო. დღეიდან რეალურად ფარცხალაძეზე საერთოდ აღარ ვრცელდება ეს რეგულაცია, რომელიც მიიღო ეროვნულმა ბანკმა. კი ბატონო, მას დაიყინება ისევ აგარიშები, ხო, ამას რეალურად შეიქმნა პრეცედენტი, იმიტომ რომ მოქალაქეობას დაკარგავს, მაგრამ შეიქმნა პრეცედენტი, როდესაც კონსტიტუციის წინააღმდეგ რეგულაციები ამოქმედა საქართველოს მოქალაქის მიმართ და ეს იყო საფუძველი იმისათვის, რომ არასწორი რეგულაცია გასწორებულიყო. საერთოდ აღარ ეხება ფარცხალაძეს ეს თემა. შესაბამისად გამოჩნდა, რომ ეს სპეკულაციები იმაზე, რომ ფარცხალაძის გადასარჩენად გაკეთდა რაღაცა, იყო ცარიელი სპეკულაციები. უბრალოდ სპეკულაციები იყო და მეტი არაფერი. ხო, ერთხელში ირკვევა, მათი ტყუილები არის ერთხიანი. აი მაქსიმუმ ერთხიანი შეიძლება, არ ვიცი, ნახევარი დღე ხან, მაქსიმუმ 2 დღე შეიძლება გასტანოს მათ ტყუილებმა. ერთადერთი ხალხი მოატყუეს, ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონთან დაკავშირებით გახსოვთ ეს, ის იყო რამდენიმე დღიანი, იმიტომ რომ იმაშიც იგივე მაშინდელი ელჩი დაეხმარა. ხო, პირდაპირ ელჩი დაეხმარა, მათ თქვა გადაწყვეტილება შეცვალა უკვე. ჯერ ელჩმა თქვა ტყუილი და ამან გაამაგრა მე ოპოზიციის ტყუილი, თორე თვითონ ელჩისგან დამოუკიდებელი ტყუილები ერთხელზე მეტხანს ვერძლებს ხოლმე. მაშინ ელჩს რო არ გაემაგრებინა ეს ტყუილი და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ იმედია ახალი ელჩის პირობებში ეს რაღაცები არ მოხდება. მაგრამ მაშინდელი ელჩის ტყუილს რო არ გაემაგრებინა ეს ოპოზიციის ტყუილი, რა თქმა უნდა, გაუჭირდებოდა რამდენიმე დღე ამ ტყუილის დაჭერა. დღეს ხო ყველამ ვიცით რომ ეს ტყუილი იყო. კანონი იყო პირდაპირ ამერიკულიდან ნათარგმნი, პირდაპირ სიტყვით, როგორ შეიძლება რუსული ყოფილიყო. მაგრამ ნუ ეს ტყუილი თქვა ჯერ მაშინდელმა ელჩმა, აღარ გამეორდება მე იმედი მაქვს ეს ყველაფერი ახალი ელჩის პირობებში და ამ ტყუილმა გაამაგრა შემდეგ საბოლოო ჯამში ადგილობრივი ოპოზიციის ტყუილები და ამიტომ გასტანა რამდენიმე დღე. და ერთადერთი შემთხვევა იყო უკან გაიწვია ქართულმა ოცნებამ და რატო? იმიტომ რომ ერთადერთი შემთხვევა იყო, როდესაც მათ მოახერხეს საბოლოო ჯამში საზოგადოების დიდი ნაწილი შეცდომაში შეყვანა. ისევ ვერ ახერხებენ ხოლმე. ერთადერთი შემთხვევა იყო, რატომ? იმიტომ რომ გამაგრებული იყო მათი ტყუილი სხვის სიტყუილით. და თავისი სიტყუილებით ვერ ახერხებენ ამის გაკეთებას. ჩვენ იმიტომ გავიწვიეთ ეს კანონი, იმიტომ კი არ გავიწვიეთ რომ მართალი იყო. იმიტომ გავიწვიეთ რომ საზოგადოებას გაუწიეთ ანგარიში, რომელიც მოახერხეს და შეიყვანეს შეცდომაში. წაუგეთხავი კანონი გააპროტესტებინეს, ეს ხო გახსოვთ თქვენ მაშინ. ამერიკულიდან იყო ნათარგმნი, ამას უწოდეს რუსული კანონი, ჩვეულებრივი ტყუილი და ნუ წაუგეთხავი კანონი გააპროტესტებინეს ხალხს. ანგარიში გაუწიეთ ჩვენ სწორედ ამ ხალხს, რომელიც ხალხს შეიყვანეს შეცდომაში, ის მაინც იმსახურებს ანგარიშის გაწევას. კარგით და რეკომენდაციებზე მინდა გადავიდე, უკვე გადაცემის დროს ნელა იწურება. ჩვენ მოვისმინეთ თქვენი ბრიფინგი, რომელზეც ყველა იმ საკითხს შეეხეთ, რომელიც ჯოზეფ ბორელმა დაასახელა საქართველოში ვიზიტის დროს და ამბობთ, რომ ამ ყველა რეკომენდაცია უკვე ითვალისწინებთ და ეს პროცესი მოყევით, რასაც რა თქმა უნდა კითხავთ. თუმცა თქვენ რომ მედიასთან შეხვედრა ქონდათ რეკომენდაციებთან დაკავშირებით, მეც ვესწრებოდი, აი ეს პირდაპირ ეთერის რეჟიმში ვიყავით. გახსოვთ, თქვენ მაშინ თქვით, რომ ყველა ამის პრეზენტაცია იყო შესრულებული იყო თითქმის ყველა პრეზენტაცია. მოკლედ, ბორელმა თქვა, რომ 3-ია, ვიღაცამ თქვა 4-ია. თქვენ ამბობთ რომ სულ, ანუ სად ვართ ამ ციფრებში, უფრო კარგად რო გითხრათ, ანუ რა დარჩა შესასრულებელი, რატომ აქამდე ვერ მოხერხდა მათი შესრულება და რეალურად ყველა რეკომენდაცია ერთი წუთი დეპოლარიზაცია რო გადავდოთ, იქნება თუ არა დეკემბრის ბოლოსთვის, ოქტომბრის ბოლოსთვის, არ ვიცი როდის არის ვადები ზუსტად შესასრულებელი, გადაწყვეტილების ვიცი, მზად და შესრულებული. თავის ვენეციის კომისიის რეკომენდაციების გათვალისწინებით. ჩვენ მაშინ თქვით, რომ ძირითადად 3 თემას ეხებოდა: შესასრულებელი,
პუნქტები, სამი თემა იყო, მაშინაც ეს თქვით, რომ სამ პუნქტთან დაკავშირებით ქონდა არსებითად სამუშაო, დამატებით სამუშაო და არსებითად ამას ეხება ის პუნქტები, რომლებიც ახლა წარვადგენთ. ერთი იყო სასამართლო და სასამართლოსთან დაკავშირებით დამატებით კონსულტაციების გავიარეთ. მათი რეკომენდაცია რა იყო? პროექტი უნდა შეგვემუშავებინა, გავიგზავნა ვენეციაში. შევიმუშავეთ, გავაგზავნეთ. ანუ ეს იყო ერთ-ერთი შესაძლებელი იმ 12-დან. მეორე მაშინ იმ ბრიფინგზეც ქონდა საუბარი. კი. დავწერეთ, გავაგზავნეთ, ველოდებით პასუხს. ანუ 100%-ით დამატებით შევასრულეთ ეს პუნქტი. რაც შეეხება დეოლიგარქიზაციას, მათი რეკომენდაცია მანამდე რატო ვერ შევასრულეთ ესეც? იმიტომ რომ ჯერ დადებითად შეაფასეს უკრაინული კანონი დეოლიგარქიზაციის შესახებ, ამის მიხედვით მოამზადეთ ჩვენი და მე გითხრეს არ მიიღოთ და ამიტომ ვერ შევასრულეთ. იქ საუბარი იყო რაღაც პერსონალის და სისტემურ მიდგომაზე, ხო თავარი შენიშნა. როგორც იყო, კი. აღარ ჩავიდეთ ციხეებში. ხო, აქაც რა გავაკეთეთ? ამ კანონს აღარ ვიღებთ. ანუ შეცვალეს პოზიცია, კი ბატონო, არ ვიღებთ ამ კანონს. სამაგეროდ გთხოვეს სამოქმედო გეგმა ეს არის, ხო, რაც იგზავნება. შემუშავება ვენეციაში გაგზავნა, შევიმუშავეთ, გავაგზავნეთ. ანუ აქაც იმიტომ ვერ გავაკეთეთ, რომ მანამდე სხვა რამეს თხოვდნენ, მე სხვას. აქაც როგორც შეცვალეს, ისე შევიმუშავეთ სამოქმედო გეგმა და გადავაგზავნეთ. კიდე რა საარჩევნოს რაც შეეხება. ამაზე იყო შენიშნა, რომ დაგვებრუნებინა ეს კვალიფიციური უმრავლესობის წესი. შევიმუშავეთ შესაბამისი პროექტი, გადავაგზავნეთ. ეს იყო ერთი ლოკალური მცირე საკითხი, რაც საარჩევნო კოდექსში. ანუ ახლა ელის ვენეციის კომისიიდან დასკვნებს მართველი და კიდე მეოთხე პუნქტიც, ანუ რეალურად 4 პუნქტი იყო, ვენეციის კომისიაში გაგზავნა, ეს ეხებოდა ანტიკორუფციულ ბიუროს დაფუძნება, პერსონალური მონაცემები და ასე შემდეგ. ამის გაგზავნა ვენეციაში. ანუ ეს 4 რაღაცა დამატებით გვითხრეს ამ შეხვედრებზე. ყველაფერი თავიდან ბოლომდე გავაკეთეთ, გავაგზავნეთ ვენეციის კომისიას ველოდებით რეალურად 4 პუნქტთან დაკავშირებით. რომლის რეკომენდაციებსაც გაითვალისწინებს რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველთვის ასე ვაკეთებთ, ხო? ნუ საბოლოო ჯამში შეიძლება რაღაცას არ იზიარებდე, მაგრამ იქაც არგუმენტებით ვასრულებთ ხოლმე, ყოველთვის უარგუმენტო და არასდროს არ მოხდარა ის, რომ რაღაც არ გაგვიზიარებინოს, მაგრამ არსებითად პრინციპულად ყოველთვის ვითვალისწინებთ ხოლმე ვენეციის კომისიის რეკომენდაციებს და აქაც იგივე მოხდება, ბუნებრივია. იმიტომ ყველაფერი კეთდება ჩვენი მხრიდან იმისათვის, რომ მივიღოთ კანდიდატი. თუმცა ბატონო ირაკლი, ფინალში მაინც მინდა გითხოთ, როგორია თქვენი მოლოდინი და თუმცათი რატო დავიწყენო? მუდმივად გვესმის ხელისუფლების მხრიდან, რომ თქვენ ყველა რეკომენდაციას ასრულებთ, ნუ აბსოლუტურად საპირისპირო გვესმის ოპონენტებისგან, მაგრამ ამას მივეჩვიეთ, რომ თქვა ხელისუფლების და ოპოზიციის ყველა პოზიციაზე ძალიან განსხვავებულია. მაგრამ ძალიან ხშირად თქვენ რაღაც გადაწყვეტილებებზე, ხელისუფლების გადაწყვეტილებებს ვამბობ, მოყვება ხოლმე უკმაყოფილება, არ მოსწონთ ბევრი თქვენი გადაწყვეტილება პარტნიორებსაც კი და რაღაც მინიშნებები კეთდება. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, იმის გათვალისწინებით, რომ არაერთხელ გითქვამთ, რომ ეს შეიძლება იყოს პოლიტიკური გადაწყვეტილება და საერთოდ ამ 12 რეკომენდაციაზე ან იყოს ან არა დამოკიდებული და იმის მერე რამდენი ჩვენ ამ სტუდიაში ამ თემაზე გვისაუბრია, ბევრი დრო გავიდა და კიდე ბევრი მოვლენა შეიცვალა, ხო, ზაფხული საკმაოდ რთული იყო, აი დღევანდელ დღეს განვიხილავდით, მოლოდინი არის ისევ იმისა, რომ საქართველოს მიიღებს ამ კანდიდატის სტატუსს, რაც ისევ ხელისუფლება სულ ამბობს, რომ ამ პოლარიზაციის ხარისხსაც შეამცირებს. მე არ ვიცი შეამცირებს თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოლოდინი ხელისუფლების ასეთი არის. ახლა შარშან ივნისში, როცა უკრაინას და მოლდოვას მიენიჭა კანდიდატის სტატუსი, მათ ჰქონდათ 0 პუნქტი შესრულებული და ამასად მიიღეს ეს სტატუსი. 0 პუნქტი ჰქონდათ შესრულებული და დღესაც ნუ სხვა ვითარებაში იყო უკრაინა, მოდით ვთქვათ, აბსოლუტურად. მოლდოვა. ანუ დღესაც ერთს ბოსნიასაც იყო. ბოსნიასაც მიცეს მე კანდიდატის სტატუსი. დღეს ერთს 9-დან 3 აქვს შესრულებული, მეორე 7-დან 2. ამასაც უკვე მიღებული აქვს კანდიდატის სტატუსი. ანუ თქვენ იმის თქვა გინდათ, რომ მაინც პოლიტიკურია ხოლმე ეს გადაწყვეტილება და არ არის რეკომენდაციებზე დაფუძნებული. რა თქმა უნდა, შარშანაც იყო პრინციპულად ეს არის 99% რა თქმა უნდა პოლიტიკური გადაწყვეტილება. შარშანაც იყო პოლიტიკური გადაწყვეტილება და სამწუხაროდ უსამართლოდ, აბსოლუტურად უსამართლოდ არ მოგვენიჭა ჩვენი კანდიდატის სტატუსი. წელსაც იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება და იმედი გვაქვს, რომ ამ შემთხვევაში სამართლიანად მოგვენიჭება კანდიდატის სტატუსი. ძალიან კარგი, ეს უნდა მოსახლეობის დიდ ნაწილს შეიძლება ითქვას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ იყავით ჩემი სტუმარი. ირაკლი კობახიძე, ქართული ოცნების თავმჯდომარე, პასუხობდა ღამის კურიერის